ჯერესეთი მაგათგან მაღალი მაღალ მთიანში მაღალზე ვარ ჩვენ და ის გავიდა და ჩვენ არ გავდივართ. ახალციხეში ზემო თბილისი იმ 16 სოფელ შორის მოხდა, რომელსაც მაღალმთიანი სტატუსი არ მიენიჭა. მიუხედავად იმისა, რომ ქვემო და ზემო თბილის ერთმანეთისგან არაფერი ყოფს და აქ ინფრასტრუქტურაც უფრო მოწესრიგებულია, მაღალმთიან სოფლებში მხოლოდ ქვემო თბილისი გავიდა. სკოლა ჩვენ არ აგვაქვს, სტადიონი ჩვენ არ აგვაქვს, საბავშვო ბაღი ჩვენ არ აგვაქვს, კლუბი ჩვენ არ აგვაქვს. ყველაფერი უდობს თუ აქვს, სკოლაც აქვს, ასფალტიც აქვს, დაფინანსებაც აქვს, ყველაფერი აქვს. ზემო თბილისში ამ ყველაფერთან ერთად სარწყავის პრობლემაც აქვთ. ამიტომ ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელი ნელ-ნელა იცლება. ჩვენთა ზემო თბილისში 100 ოჯახზე დაარიგეს მიწა. ეხლა რომ დაიაროს 70 სახლი არ არის ჯერ ესეთი. და 70 ოჯახს ვერ დათვლი ამ ზემო თბილისში. ესე იგი მიგრაცია წავიდა რა. ადგილობრივების განცხადებით, სოფელი ერთია და თუ ქვემო თბილის არ გაიყვანენ მაღალმთიან ზონაში, მაშინ პროტესტის გრძნობა არც მათ გაუჩნდებოდათ. ვინც მიიღოს გადაწყვეტილება, რომ აი შეიყვანა მაღალმთიან ზონაში ქვემო თბილის, ხო? აი მაგ რა იცოდა ქვემო თბილის და ზემო თბილის, ხვალ იცოდა. რატო ზემო თბილის შეაშიყვა თუ ქვემო თბილის შეიყვანა? ახალციხის ადგილობრივ თვითმმართველობასა და სამხარეო ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ კომისიამ სტატუსის მინიჭებისას სტატისტიკურ მონაცემებზე დაყრდნობით იმსჯელა. ეს არის ოფიციალური სტატისტიკური მონაცემები, რომელიც კვლევები ჩატარდა 2002 წლის და 2014 წლის. მათთან მიმართებაში ის ციფრები არის უკვე ოფიციალური წყარო, რის საშუალებითაც იმ მიენიჭა სტატუსი იმ სოფლებს. აქაც არის კრიტერიუმები და არის თქვა შობადობა, მიგრაცია, გზები რა მდგომარეობაში არის, ამ გზებიდან თქვა რამდენი კილომეტრი არის, თქვა ადგილობრივი მნიშვნელობის რამდენი კილომეტრი არის, საერთაშორისო მნიშვნელობის, მერე ჯამში რამდენი არის მანძილი თქვა ცენტრამდე გადაადგილებს, ეს ყველაფერი კომპონენტები არის და ამ კომპონენტებმა უნდა შეადგინოს ერთი მთელი და ეს არის კაცრად განსაზღვრული მათემატიკური ფორმულა, რომელსაც ვერ გაიქცევა ვერავინ. იმ სოფლების მონაცემებს, რომლებიც მაღალმთიან ზონაში ვერ მოხვდნენ, კომისია კიდევ ერთხელ აპრილში განიხილავს. ამის შესახებ მუნიციპალიტეტების გამგეობებიდან მოთხოვნაც გაიგზავნება. ამ მოთხოვნის საფუძველი კი ადგილობრივების. ამ შემთხვევაში ზემო თბილისში მაცხოვრებლების განცხადებაც იქნება. სოფელმა გამგეობა წერილობით უკვე მიმართა.